უფლებამ ძველი თამაზ ბაკურიძე აჭარის პოლიციის სამართლოს ხელმძღვანელს ბრალს დისკრიმინაციული პოლიტიკის გატარებას შეძებს. მისი განცხადებით სამართალდამცავი უწყება ძირითადად მოწვეული სპეციალისტებითაა დაკომპლექტებული, რაც მოსახლეობის გაღიზიანებას იწვევს. ბაკურიძე მიიჩნევს, რომ საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტრო ადგილობრივ კადრებს უნდობლობას უცხადებს. მისი მემტკიცებით უწყებაში ხშირად მათი დაწინაურებისაგანაც თავს იკავებენ. უფლებამ ძველი ფიქრობს, რომ პროცესმა უკვე პოლიტიკური ელფერი შეიძინა. იგი არასამთავრობო ორგანიზაციებს აღნიშნული საკითხი დაინტერესებისა და შესაბამისი რეაგირებისაკენ მოუწოდებს. ბაკურიძის განცხადებას გამოეხმაურა შინაგან საქმეთა სამინისტრო. უწყების საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის თანამშრომლის ინფორმაციით, შინაგან საქმეთა სამინისტრო საჭარის მთავარ სამმართველოში არა ადგილობრივი, სულ 6 კადრია დასაქმებული. ისინი საკუთარი პროფესიონალიზმიდან გამომდინარე შეირჩნენ. სოციალური სფერო და დამთავრებული პოლიტიკით უკვე იმ დონემდე, რომ ყველაფერი ეს გამოიხატება ანტიაჭარულ საკადრო პოლიტიკაში. საბოლოო ჯამში ეს შექმნის სერიოზულ პოლიტიკურ პრობლემებს რეგიონში და მე მიმართავ არასამთავრობო ორგანიზაციებს ხელისუფლებას, რომ ვალერიან თელიას მსგავსი მოქმედება აღიკვეთოს და ბოლო მოეღოს იმ თვითნებობას და თავხედობას, რასაც ის ახორციელებს შინაგან საქმეთა აჭარის სამართველოში.